რუსთავის პარკის ტერიტორიაზე პროკურატურის ახალი შენობის აგებას 9 აპრილს დაღუპულთა მემორიალი და საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულთა ობელისკი შეეწირა. გუბერნატორი დავით კირკიტაძე აცხადებს, რომ მემორიალი აუცილებლად დაიდგმება, თუმცა მოსახლეობას ამ დაპირების არ ჯერა. მათი თქმით, ასე დაპირებას ხელისუფლება უკვე 2 წელი აიძლევა. გმირების მემორიალი რუსთავში იქნება საკმაოდ კარგად გილზე, იქნება კარგად მოწყობილი და თვალსაჩინო, იმიტომ რომ ნამდვილად ეგების ჩვენ გმირებს დაფასებს. ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან დაფასებული გმირების მემორიალი რუსთავის პარკის ტერიტორიაზეა გადატანილი, ხოლო იქ, სადაც მემორიალი იდგა, დღეს პროკურატურის მშენებლობა მიმდინარეობს. ახალგაზრდობის ხეივნიდან გამქრალია 9 აპრილს დაღუპულთა სახელზე დადებული ქვა და მემორიალის ბანერიც. ეს პროექტი კონკურსამდე ქალაქის ხელმძღვანელობას და გუბერნატორს ნახა და მოიწონეს. პროკურატურის მშენებლობას ახალგაზრდობის პარკში მოსახლეობა უარყოფითად შეხვდა. ადგილობრივები ხეივანში ხეების ჩეხვას აპროტესტებენ. არავის არ მოუწონს, ესე გუსი საღამოთი იყვნენ, აქ შეგროვილი იყვნენ მთელი ეს მეზოები და ამაზე იყო მთელი ამბავი. ამ მოსახლეობის შენობების მაგურად აღშენებული რაც მემორიალი უკეთესი იყო. რეგიონის გუბერნატორი ახალგაზრდობის პარკში მემორიალის პროექტის არსებობას გვიდასტურებს. იყო ნამდვილად პროექტი. მოგეხსენებთ, რომ ჩვენ კაფსულად ჩავდეთ იქ და ეს საყოველთაო ცნობილი ფაქტია და ამას ვერ უარყოფს. მეორე ნაწილს თქვენ შეკითხვას პასუხობთ, იყო თუ არა შეცდომა ის, რომ მაშინ კაფსულა იქ ჩავდეთ და მეც შევიდი მონაწილეობას. რა თქმა უნდა, ეს ესე იყო. ხელისუფლებამ 2010 წლის 14 აპრილს მებრძოლ გმირთა მემორიალის შექმნაზე კონკურსი გამოაცხადა, თუმცა დღეს ამ მემორიალის ბედი გაურკვეველია.